ცხვირი. გრძელი იყოს პირდაპირი, არ დაფაროს ოღონდ პირი. ამ საქმისთვის თუ არ ვწდები, მისწრებაა პირდაპირი. იყოს მოკლე, იცით რატომ? რომ არ ჩაყო ყველგან ცხვირი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ტარიელ კლავიძე. დიდი მადლობა ბატონო ტარიელ. ია. კრდის და მოხდენილად თავს გვიკრავს ია. ნაზად სალამის გვიწყნის და გული აქვს ღია. სული და გული სხვისთვის მიუძღვნია, სხვისთვის დაუკრებავთ. ლურჯთვალა ია. ის სხვა ხომ შენ ხარ ლამაზო ქალო. ამ გაზაფხულზეც გიფრთხის გულია სიყვარულსელი. მე კი არ მახსოვს ეს მე რამდენი გაზაფხულია. ნაზად მოხდენილად თავს გვიკრავს ია. ჩუმად გვესალმება. ია ვარ. ია. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ტარიელ კლავიძე. დიდი მადლობა ბატონო ტარი. ლექსი მამიაზე. მე წარმოშობით ქუთაისელი, თბილისელი ვარ, დიდი ხანია. ამის მოწმე მყავს მეზობლები, კოტე, კუკური, რეზო, ვანია. მე ვეტრფი თბილისელ ქალებს. ასე მგონია ყველა ჩემია. სარკეს გავხედავ, მამიას ვხედავ, ლომი მიყურებს, ასე მგონია. მე ძულომი ვარ, ხვადლომს დავეძებ, რომ დაუმტკიცო მას ერთგულება. მამიას ნაირ ვაშკაცს ვერ ნახავ, ქალო, მისწმინე, არ გეყურება? ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი მამია ქუთაისიდან. დიდი მადლობა ბატონო მამი. სიყვარული ტყემალზე, ანუ წეროზე მწარედ შეყვარებული ბეღურას მონოლოგი. ტყემალზე ვიჯექ, სატრფოს ფიქრით ვიყავ გართული. რადიო FM არხზე ჰქონდათ, სადღაც ჩართული. უცებ აუყვილი უცხო ხმაზე უცხო ქართულით, დადგა გინების ბაგიბუგი 10 სართული. ჩემს შეყვარებულ წეროს ხედა უცხო ფრინველთან, ამას ბატონო შიტის გულიც ვერ მოითმენდა. სივა, შივაო და თბილ ქვეყნის გაუღვა ქარებს, მე ბეღურა ვარ, არ მიტაცებს სხვა რამ მხარე. მე ბეღურა ვარ, ჩემი ცივი მიწაც მახარებს. ახია, ძმებო ჩემზე, აღი, აბა რა? აბა ბეღურას ნეტა წერო რამ შემაყარა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ბენჟამენ გლონდი. დიდი მადლობა ბატონო ბენჟამენ. გისურვებთ პროგრესს. გისურვებთ პროგრესს, გვერდებზე კომპრესს, თავზე ცივტილოს და სიცხის 7 კილოს. ხელების ფხანას, ფეხების კანკალს, რომ ვერ ცნობდე კამეჩის ბარკალს. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლამარა. დიდი მადლობა ქალბატონო ლამარა. ღარიბი. თოვლი მოდის, ღარიბი კი იმალება. ფული არ აქვს და სიცივით იტანჯება. დიდარ ცეტყვის საშველს, მაგრამ ვინახება. ისე მოკდა, ქურდობაც კი ვერ გაბედა. პატიოსანს ხორცი როდი აღელვებს, სულით კარგი გულკეთილი ესამშვენებს. ღარიბია, მაგრამ სულით მდიდარს ხპოვებს. მდიდარია, მაგრამ სულით ღარიბს ხმონებს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი მამუკა თეთრაძე. დიდი მადლობა ბატონო მამუკა. გაზაფხულის მოლოდინი. ისევ მოვა გაზაფხული, ლამაზ იებით,
მზე გაათმობს არემარეს მოელვარე სხივებით. გაგვინათებს ყველას გულებს ჭრელა-ჭრულა აპრილი, როცა თავსაც მოგვაბეზრებს მარტის თვე გულაყრილი. და სულ მალე ვარდობის თვე ჩვენ სიცოცხლით აგვავსებს, მაგრამ ჯერ კი თებერვალი არ აპირებს წასვლას დღეს. ლექსის ავტორი გახლავთ ნინო ექვთიმიშვილი. დიდი მადლობა, ნინო. მზეო, მოდი რა, შენი ჭირიმე, გაანათლე. ადამიანის მოდმას სიყვარულის გრძნობა დაანათლე. მართალი კაცი აღარ გაამტყუნო, გაამართლე. მერე კოსმოსიდან გამოგვიგზავნიან ამანათებს. მზეო, შენმა სხივმა ყოველ კაცის გულში დაიბუდოს, ბოროტი კაცი მეტი შურისაგან გაიგუდოს. მე თუ ცუდი გითხრა მაპატიე, აღარ გამებუდო. მერე ჩემთან მოდი, ერთი უნდა ჩაგეხუტო. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ბენჟამენ გლონდი. დიდი მადლობა, ბატონო ბენჟამენ. პენსიონერის გოდება. ეს რა სიბერე დაგვიდგა, ლამის გააგვისკნეს გული. არ გვაქვს საჭმელი, სასმელი, წამლის საყიდლად, ფული. ვინც ჩვენ ამ დღეში ჩაგვაგდო, გააშხამდეს პირში ტკბილი, ერთდროულად რომ სტკიოდეს 32 მკვი. ლექსი გამოგვიგზავნა პენსიონერმა ბატონმა სერგო ბერიკაშვილმა. დიდი მადლობა, ბატონო სერგო. ბუძღვნი ლელა წურწუმიას. გათენდება მზეს სჯობი ხარ, შუადღით კი სხივებს. იადონის ხმით მღერი ხარ, რომ ჩამოჰკრავ სიმებს. სიმღერით გაზრდი პატარას, იქნება ფრიადოსანი, სულ ბულბულივით იმღერებს სასიფრენს კარგი მგოსანი. ლექსის ავტორი გახლავთ ნიკოლაძე ელგუჯა. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. ფიქრები მთვარიან ღამეს. დაველოდები სიყვარულს მე ამ მთვარიან ღამესა. სიყვარული რომ მაჩუქოს შევევედრები მთვარესა. არ შემიძლია მე შენზე ფიქრით სუდის და ავისა. შენს სიყვარულზე ფიქრებით მე გავათენებ ღამესა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. დაკარგული გული. მინდა ვისწავლო გადაყვარება. აწი არავინ არ მეყვარება. უსიყვარულოდ ვინც მებრალება, სულ მალე მისლებს მიეფარება. სასტიკი არის წუთი სოფელი, მას სულ არავინ არ ებრალება. მიტოვებული ეული გული მოკვდება, სადღაც ჩაიკარგება. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. სიყვარული ლექსად. შენ ხარ ჩემი ოცნება, სიყვარული, სიცოცხლე, ჩემი გულის ფეთქვა ხარ, უშენოდ ვერ ვიცოცხლებ. ჩემი გულის ვარდი ხარ, შენ მიყვარხარ იცოდე, უშენობით დადნება, სანთელივით სიცოცხლე. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. ჩაქოლილი გული. ნურასდროს სიყვარულს შენ ქვებს ნუ დაუშე. თორემ შენ კიდევ ერთ შეცდომას დაუშვებ. შენ მაშინ სიყვარულს გულიდან გაუშვებ და მაშინ დააჭკნობ შენს ვარდებს გაუშლელს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. ლექსი უსათაურო. მე მოვდიოდი ნაცნობი ქუჩით, ველური წაბლი უკვე დამჭკნარა. კვლავ მოკირწყული ქუჩების ხიბლი და ჩემი გრძნობა კვლავ შარა.
მოგაგონდები და მაშინ თუნდაც ხატებად გექცნენ ჩემი თვალები, ასე ლამაზად და ასე სუფთად ამ ქვეყნად არვის არ ეყვარები. და მეგობრა რომ ნათელი კვალიც ამ ცხოვრებაში ხანდახან ქრება. ვინა თქო მხოლოდ წამითი წამი ამ წუთი სოფლის ამაოება. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი გოგა ჯორჯიაშვილი. დიდი მადლობა ბატონო გოგა. ვისი ხარ? თვით მოწყვეტილი ნამი ხარ, ვარდის ფურცლებზე დამჯდარი. შენი ნახვისას გული კრთის მუდამ ბუდეში ჩამჯდარი. ნეტავი იმას ვისიც ხარ, ვის შენი ნახვა ახარებს. ის ვიღაც მინდა მე ვიყო. მე მეტი რა გამახარებს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი დათო ელისაშვილი. დიდი მადლობა ბატონო დათო. გამახსენდება. გულს მომაწვება როცა ნაღველი გამახსენდება შენი სახელი. გამახსენდება ის ძველი ქუჩა, სადაც პირველად შენ დაგინახე. უშნო არ იყავ და არც ლამაზი, სხვა რაღაც ეშხი ქონდა შენს თვალებს, ეშხი რომელიც ნაღდა დაკლია სივსილამაზით შემკობილ თვალებს. ლექსის ავტორი გახლავთ თენგო რამაზაშვილი. დიდი მადლობა ბატონო თენგო. დარდები. თვალს გავახელ, შენეი გოგო, ვისი ხარ? შენ გონია მართლა გულში მისი ხარ? ძლივს მომშორდა გულზე ძველი დარდები, ნუ მიყურებ. თორემ შემიყვარდები. მე ისევ დაიწყება თავიდან მკარი ხელი, გადამაგდე ნავიდან, გამანებე გოგო თავი, რა გინდა? ნეტა მართლა არ გამეცნე თავიდან. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ტარიელ მკლავიძე. დიდი მადლობა ბატონო ტარიელ. ეს სიყვარული არ არის. თავს ხვავრიელად, ზღაპრულად, ზამთრის ლამაზი ფერებით. ყოვლადწმინდანის სიყვარულს შორიდან მოვეფერები. თუ თოლთან ერთად გაქრება, ეს სიყვარული წმინდა, ეს სიყვარული არ არის. აბა სხვა რაღა გინდა. ვერ გაუფრთხილდი ნაზგრძნობას, ხელიდან გაგიფრინდა და თოლთან ერთად ლამაზად გაქრა და დაიბრიდა. ლექსი გამოგვიგზავნა სესიმ. დიდი მადლობა ქალბატონო ან ბატონო სესი. მეგობრებს. თურმე ოდეს უთქვამთ ძველებს მეგობრობა გზად და ხიდად. მეგობრობის სიყვარულში არ დავიდებ, არას რიდად. მეგობრების სათეგრძელო მომაწოდეთ დიდი თასით. ამას აქვს ჩვენს სუფრაზე ყველაფერზე დიდი ფასი. დავლევ გრძნობად დავილევი, სიყვარულში გავილევი და ჩემს ძმებთან ჩასხდომაში არასოდეს დავიღლევი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ბეღურა ღამბაშიძე. დიდი მადლობა ბატონო ბეღურა. ქალი, ოხ რა ქალი. ერთ დამტვერილ ძველ ქუჩაზე მოდიოდა ქალი. იმ ქალს იქვე ტუჩის გვერდზე აჩნდა ნაზი ხალი. იმ ხალს ჩვენი სუყოლასი მიჰყვებოდა თვალი, მიდიოდა ჩემს ქუჩაზე ქალი. ოხ რა ქალი. დავინახეთ დასახეზე გადაგვეკრა ალი, მის ლამასტანს უხდებოდა მოხურული შალი. რატომ არ ვინ არ უღიმის, რატომ დადის ცალი, მარტო მოდიოდა ქალი. ოხ რა ქალი. გვიან მივხვდით ესმანება ქალღმერთია დალი, ვინაც ყველა მონადირე საუბრია კვალი. მისი ეშხით დღესაც ყველა კაცი არის მთვრალი, სადღაც ლოთი წლილინებდა ქალი. ოხ რა ქალი. ლექსი გამოგვიგზავნა ბატონმა გიორგი დოლენჯაშვილმა.
დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. საქართველო. ეს საქართველო ყოფილა გადაჭიმული წალკოდად. ქვეყნად ვეძებდი სამოთხეს გაღმა, გავხედე ქედებსა. ვიპოვე იგი სამოთხე ვინ მოსთვის ამის ქებასა. აგერ მოვედი და შევხვდი სანატრელ ნეტარებასა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი გიორგი ძაგნიძე. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. რეალური ოცნება. მე სიყვარულმა სული დამრია. მე სიყვარულმა სულ გადამრია. ეს რა ყოფილა? აღარ ვარ კაცი, მართლაც და გავხდი გრძნობების კაცრი. შენ გამაგიშე, ჩემო პატარა. ვერ გამაგრილოს ახლა ფანტამაც. სულ თვალწინ მიდგას, როგორ მიყვარხარ, ჩემი სიცოცხლის ზაჟიგალკა ხარ. ო, რომ იცოდე, გაუმხელელად რახანს ვაატარე დარდი უთქმელი. ახლა კი მოვალ, მოგეფერები და არასოდეს არ დავბერდები. ყველა იმედებს რომ გამიმართლებ, ეს ხომ მე ვიცი, თავსაც ვირწმუნებ და ოცნებებში დედაბოძივით მოსჩანს ჩემი და შენი ქორწილი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი თემურ მიმინოშვილი. დიდი მადლობა, ბატონო თემურ. დათრგუნული. არ ვეწევი, სული იწვის, მოწევისგან ფილტვები. არ დავლიე, გულისკდება, დავლიე და კი ვკვდები. ნემს დავირჭობ, სისხლს ვიწამლავ, არ ვიჩხერ და გიждები. ქალს არ ვკოცნე, სიცივეა, ვაკოცებ და შიც ვერ ვცდი. ყველაფერი სხვისი იყო, რასაც ქვეყნად ვირჩევდი, ბედს ვებრძოლე, კვლავ წავაგე, გამიცრუდა იმედი. ამ ქვეყნისგან განმარტოვდით მე და ჩემი ფიქრები. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ბესარიონ ზოსოსია. დიდი მადლობა, ბატონო ბესარიონ. თუგი. თუ დაედო დავთარს მტვერი, ან სხდომაა სადმე. ვინ მოკიდოს ნეტავ ხელი ამ უამრავ საქმეს. რა მძიმეა, სამსახური როცა არ გაქვს რული, როცა არ გაქვს შენ უფლება გრძნობის, სიყვარულის, როცა ქეიფს არ დაგაცლის, ზარი მობილობის, როცა გიხმობს და გეძახის პასუხის მგებლობა, თან შენს ქვეყანაზე დარდი, შენს ფიქრებში ბოდავს. ო და გული ეშხით გეტყვის, მართლაც არ გაქვს უქმი. მაგრამ გასწევ, შენი ხალხი ამას ითხოვს თუგი. ლექსის ავტორი გახლავთ კახაბერ დემენია, ქალაქი ზუგდიდიდან. დიდი მადლობა, ბატონო კახაბერ. ეჭვი. ეს სიყვარული არ დაიმსხვრევა. თუ ძალით ვინმემ არ დაამსხვრია. თუ შხამიანი მწარე ერჭვები ამ ჩვენს სიყვარულს არ დაასია. მე კი ბნელში ვარ, მიტოვებული და თვარის შუქი არ მეკარება. ჩვენ შორის კარგო ხიდი ჩაიქცა და დაგვაშორა ეჭვის კარება. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. თეთრი გედები. მე გეტყვი იმას, რაც ბევრჯერ მithქვავს, რომ შენ სიყვარულს ვერ შეველევი. ჩემი თუ არ გწამს, ჩემს სიყვარულზე მოგიყვებიან თეთრი გედები. რატომ არა ვართ თეთრი გედები უერთმანეთო თავს რომ იკლავე. სატრფო თუ თეთრ გედს ვინმე მოუკლა, მარტო იქნება ის სიკვდილამდე.
ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. სანთელი. მე სიბნელეში დღეს სანთლად მოვა. შენ გაგინათებ გზას, გული უშენოდ დაიწყებს გლოვას და ემსგავსება ქვას. ჩემი სანთელი დაიწყებს დნობას, გული დასწყდება ვარც. თუ სიყვარული ამ გულმა გთხოვა, ნუ მიატოვებ მას. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. ღვინო დამისხით. ღვინო დამისხით. მე მსურს სიყვარულის დავცალო თასი. გული მატკინა, შავმა ვარდებმა ეკლებით ბასრით. მე დღეს სიყვარულს არ ვიცოდი, გავუგე ფასი. სხვა ყველაფერი დღეს გავიგე, ყოფილა ფარსი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. ჩემო ლამაზო სამშობლო. ჩემო ლამაზო სამშობლო, მე გული მტკივა შენს. ამდენი მაყურებელი რა ტყუილად გას ფეხზე. რა ვქნა, მე როგორ გიშველო, მარტომ მე ერთმა ციდა. ჩემო ლამაზო სამშობლო, გული საშინლად მტკივ. ლექსის ავტორია ძაგნიძე გიორგი. დიდი მადლობა, გიორგი. საქართველო გიყვარდეს. ტაძრები და მონასტრები მოქარგული ჩუქურთმებით. მოხატული ფიალების სასმისები, ყანწები, დოქები და გოდრები, პოემები, თხზულებები, იგავები, ქართული, ყველაფერი გვეუბნება. საქართველო გვიყვარდეს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი გიორგი გასიტაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. უმოწყალო ქარი. დღეა ლამაზი, სიცოცხლით სავსე, მაგრამ სიცივე არაფერს გვაძლევს. მუდამ ბუტბუტებს ბებერი ქარი წყევლა კრულვისთვის ამზადებს ღამეს. ღამეს უცოდველს ნაზი სიჩუმით და მოკაშკაშე ვარსკვლავით ცაზე მხოლოდ ზაფხულს ახდევნის პირქუში და მონატრებით ზამთარს ახლამობს. ის კი არ იცის მარტის დღეებზე რა ლეგენდები დადის. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი გიორგი გასიტაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. სიყვარული. თვარი ჩადის, მზე ამოვა და ნანატრის სიყვარული სხვას ცეცხლივით ეკიდება. შენ ქარი ხარ, მე ნიავი. შედარება როდი ხდება, თვალებს წამწამი ამშვენებს. ბაგეებს კი ნაზი კოცნა. მოდი ერთად გავიბწყინოთ ვარსკვლავებზე მეტად. ვაი, როდის მოგიპარეს თვალს სინათლე, როდის ხდება მე ტატით მოგეპარე და გიპოვე ბების ერთა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი გიორგი გასიტაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. ჩიტოს ახალი დემოკრატიული ვარიანტი დიდებისათვის. ჩიტო ჩიორაო. რაო, ბატონო მელაო. ერთი ბარტი გადმომიგდე, თორემ დედას გიტირება. ეხლა წავალ ბარს მოვიტან, ხეს მოუთხრი ფესვებსაო. ჩიტუნიამ გადმოსძახა. ვეღარ მომჭამ ფეხებსაო. ჩემი ვალი რომ გაქვს ჩიტო აქ მოიყვან მოწმეთ ყვავსო. ჩიტუნიამ გადმოსძახა. ვერ დამაჭრე ყურზე ხახსო. აღარ გაჭრა ჩიტუნასთან არც
მუქარამ და არც ფიცმა ჩიტი ვეღარ მოატყუა მელაკუდა აფერისტმა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ანზორ თავართხილაძე სამტრედიიდან. დიდი მადლობა ბატონო ანზორ. მზე ჩავა. მზე ჩავა და მზე ამოვა. მე ჩავალ და მერე რაო? იაროა, ვარდიროა, ნეტა ისე მქნაო. ჩავიდე და ამოვიდე, ამოვხედო, ქვაო. ქვეყნის სიყვარული თუა იყოს ჩემიც. რაო? ნუ გაიგლიჯე, გული მამულო. ცოტა ხანს კიდევ გაძელ. არ დაადუმო შენი ლილეო და მოვალ აგინთებ კანდელს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი გიორგი გასიტაშვილი. დიდი მადლობა ბატონო გიორგი. ჰაუ კორონუფრენ დემოკრატიული ვარიანტი დიდებისათვის. მამალი. ჰაუ კორონუფრენ ჩვენს ეზოში დილდილასო ვერ მოგპარავ არ გაგატანთ ჩვენს ატარა წიწილასო. ქორი. საბუთი მაქვს მე ზემოდან ნაგერ კლანჩში მიჭირავს. გოჩს წავიყვან ინდაურსაც ზედ წალაკლავ წიწილას. კრუხი. ეხლა რაღა მეშველება რით უშველო ღმერთო შვილებს 30 წიწილი და მხოლოდ 6 შემარჩინეს. მამალი. ზემოდან ქსივი მოვიდა წვეულებას იხდიან. შენ 6 ყავს შემოკრუხო მოთხოვნაში 7-ია. ცუდად არის შენი საქმე ეხლა კარგად ვერ ახარ. შენ 6 ყავს შემოკრუხო მე 7 კი შენ ახარ. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ანზორ თავართხილაძე ქალაქი სამტრედიიდან. დიდი მადლობა ბატონო ანზორ. ყორნის სიკვდილი. თაში წავედი სალაშქროთ ის იყო მწვერვალს მივწვდი უცებ გადმოდგა ყორანი თავში ჩამკორტნა კიცხვით. გაშმაგებულმა ვეღარ მოვზამე ყორანს ვეცი კისერში თავის შუაზე გაუპე საწყალი ბუქნავს სისხლში. ყორანმა ერთი ამხედა დამხედა თითქოს მკიცხავდა თითქოს მარცხვენდა თვალი ამაყად გაუბოროტდა შემდეგ დახუჭა და ბედს მინებდა. ლექსის ავტორი გახლავთ ნონა კუკულაძე. დიდი მადლობა ნონა. ლექსი სენტიმენტალური. საფეხურებით მივუყვებით წლებს და სათავდება ვინ იცის. ყოველი წუთი ბარდება წარსულს მარადისობაც დადგება ვიცი. უსასრულობა მოკვდავთა რიგი აქ ადგილისთვის სულ ყველა ბრძოლობს. ყველას ბოლოში დადგომა უნდა, მაგრამ არავინ არ არის ბოლო. ლექსის ავტორი გახლავთ ირინა ბოგველი. დიდი მადლობა ირინა. ბოინგი. მკერდ შენგრეული ბოინგი მკვდარ ვეშაპილით ტოკავს. ზღვა თავზე წაუხურია როგორც კეისარს ტოგა. გლეჩდა ყვირილით ჩოჩქოლით და განწირულთა შიშით. ჯერ კიდევ აუფეთქებელ ნაღმებს წააგავს შიში. ლექსის ავტორი გახლავთ ნათია ტატიშვილი. დიდი მადლობა ნათია. ეკას. ეკა გახსოვს პირველად რომ გნახე. კორპუსთან გითხარი შენს დას დაუძახე. ვიცი მე ვიყავი დამნაშავე როგორ ჩემს დანაშაულზე ფიქრი ვერ წაგიშალე. ეხლა გამოჩნდა ვიღაცა კახა ლურსმანი გულში დაგატაკა. იცი რომ მე შენ მიყვარდი. კარგად იყავით შენ და კახა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი ხვადაგიანი.
გულს ნუ გაიტეხთ, ბატონო ჯონი. განსჯა. სკოლა გონების წვრთნა არის. ვინც გაწვრთნის, ამით ამაყობს. თუ იზარმაცებ, მკვდარი ხარ ძმაო, წვრთნელი თუ გინდა, ძაღლიც არ მაწყობს. თურმე სულის წვრთნა არის ყოველი. გვიან მივხვდი, გვიან გავიგე. მაგრამ სულის წვრთნა გონებისაზე 100-ჯერ ძნელია კიდევ და კიდევ. მაგრამ ჩვენს დროში სული ვის ახსოვს? აქ დიდკაცობის სრული ბუმია, მაგრამ მე მჯერა ეს საუკუნე ასეთი ბუმის დასასრულია. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ლაშა ნელაძე. დიდი მადლობა, ბატონო ლაშა. მეტრო. მეტროში ვარ, ნასწორია. სამღეროა დედაზე. ნაირ ენაზე ძლიერი ვარ ყველას. ხალხი ტაშს რომ მიგრავდა ვამაყობდი ძალიან. ჩემი ნიჭის პატრონი ძალზე იშვიათია. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი რეზიკო ჯანელიძე. დიდი მადლობა, ბატონო რეზიკო. ცხვირთათმანი. შემცივდაო ჩივის ცხვირი, არ ამყავსო პატრონი. ხელს აცვია ხელთათმანი, თავს ახურავს ქუდი. მხოლოდ მე ვარ საცოდავი დაჩაგრული, ეული, რა იქნება მოიგონოთ. ცხვირთათმანი წეული. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ია. დიდი მადლობა, ქალბატონო ია. წუხილი. ისე დავწუხდი შენზე და გამიხდი სანატრელად. თუ გატყუებდე, მე გავხდე ყორანთა საკორტნელადა. მე გამეთხაროს სამარე, მოხვიდე სატირნელადა. ლექსის ავტორი გახლავთ ვახო ციკლაური. დიდი მადლობა, ბატონო ვახო. დედა. მარად და მარად ჩემო დედიკო, იცხოვე კარგად. არ მოკლებოდეს კარგი და ტკბილი და მოერიდე ცუცსა და ბოროტს. არ გიღალატებ არასდროს, არა, არ მიგატოვებ არასდროს, არა. ამ ქვეყანაზე მხოლოდ ერთს აგთხო, იცოცხლე მუდამ, იცოცხლე მარად. ლექსის ავტორი გახლავთ ვასიკო გულიაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო ვასიკო. დაჩაგრულო საქართველო, ვდუმვარ შენზე ვფიქრდები. მე შენთან ვარ სიკვდილამდე, შენთან მარად ვიქნები. მივდივარ და გზად მივყვები გორის ბაზრის ქუჩებსა. გულმტირალი სევდით სავსე გადავხედავ ვაჭრებსა. ეს ტანჯული ცხოვრება ვფიქრობ როგორ ვატარო. 14 ლარი პენსია თვიდან თვემდე ვატარო. ლექსის ავტორი გახლავთ ჟენო მელიქიშვილი. დიდი მადლობა, ქალბატონო ჟენო. მაესტროს. ლექსი მინდა მოგიძღვნათ ამოსული გულიდან. ლექსის წერა დავიწყე თქვენი სიყვარულიდან. მაესტრო რომ მიყვარდეს განა გასაკვირია, სიმხნევის და სიცოცხლის კარგი ელექსირი. ლექსის ავტორი გახლავთ ლამარა შამილაძე. დიდი მადლობა, ქალბატონო ლამარა. გაზაფხული. გაზაფხულია აფეთქდა ნუში, სიხარულსა გვრის არსებას გულში. შრომის ზეიმი იწყება ახლა სილამაზის სურს, სულ ყველას ნახვა. ახალგაზრდების გულისა ძგერა და ბულბულების ნაირხმად სტვენა. ეს ყველაფერი სამშობლოს შენთვის სიხარული ხომ სულ ყველას ერთვის. ჩაუკიდია მშრომელ ხალხს ხელი, გამარჯვებაზე ოცნებობს მღერის. ისე ძლიერად გვიყვარდა შრომა,
არ შეგვაშინოს სიბნელის ბრძოლა. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ზაირა. დიდი მადლობა ქალბატონო ზაირა. მოდი მნახე. მოდი მნახე. თორე მშიშობ. გული ცივდება. მოდი მნახე სანამ გული კიდევ შენია. მოდი მნახე არ მასწავლებ შენზე ფიქრები. მოდი მნახე. ეს ხომ იცი? ცდარაძნელი. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ჟენო მელიქიშვილი. დიდი მადლობა ქალბატონო ჟენო. მენატრები. მე მარტო ვარ სახლში და შენს ხიმილს ნატო. შემიყვარდი მგონი მეც არ ვიცი რატო. შენ სიზმრიდან მოხვალ გამიღიმებ თითქოს დამაჩვიე გოგო. სინასეს და სითბოს. შემიყვარე ვინც ზღაპარში ხდება და ამ სიყვარულში გაიარეს წლებმა. ახლა როცა სახლში ღამეს ხვდები მარტო. შემოაღე კარი. ხომ იცი რომ გნატრობ. ლექსი გამოგვიგზავნა გვანცა გაბოშვილმა. დიდი მადლობა გვანცა. უანგარო მეგობრობა. მე ფულის გიჟი არა ვარ ძმებო და ამიტომაც არა მაქვს ფული. და მე არ ვიცი ვის უნდა ვენდო ლამის ფიქრებით გამისკნეს გული. და მე მინდა რომ დღეს ავამღერო დაღონებული ნატანჯის სული იმ ადამიანს არ უნდა ვენდო ვინც მეგობრობა იყიდა ფულით. ლექსი გამოგვიგზავნა ბატონმა ჯონი პაპავა. დიდი მადლობა ბატონო ჯონი. მიტოვებული სიყვარული. ის მიყვარდა ვინც წავიდა დამტო. გამიყინა მე ეს გული ქვასავით და მას მერე ჩემი გული მარტოა. მე ვერავის შევიყვარე მასავით. მე ხომ ჩემი გულის ფეთქვა გიწოდე. მოსვენებას არ მაძლევენ ფიქრები შენ მიყვარხარ. ერთადერთი იცოდე. მხოლოდ ჩემი სიყვარული იქნება. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა ბატონო ჯონი. რამდენი ოცნება გამიქრა. რამდენი სანთელი ჩამიქრა. რამდენი ნატრა ამიხდა, რამდენი დარდიც გამეჩნდა. რამდენ სიბოროტეს ვძლიე, რამდენი სიკეთე ვთესე. ეს საკმარისი არ არის, თორემ თავს მოვიკლავდი დღესვე. ლექსის ავტორი გახლავთ ანზორ გეგელია. დიდი მადლობა ბატონო ანზორ. ლურჯა ვირი. ზოგი ხუმრობს, ზოგი ტირის. ზოგი დგას და მოშნად ყვირის. ზოგი ისე ყროყინებს, რომ შეგშურდება ლურჯა ვირის. ისე ვირსაც რაღაც ვერჩით, რას ვარდებით ადამიანს. შრომობს წყნარად, თუ აბრაზებთ, წიხს გვთავაზობს ლაზათიანს. აბა, მაშვინ გაუმარჯოს საქართველოს ლურჯა ვირებს, უთავაზოს წიხლი იმათ, ვინც ჩვენ წყრომას დაგვიპირებს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ტარიელ კლავიძე. დიდი მადლობა ბატონო ტარიელ. თავშეკავება. დიდხანს ვიკავებდი თავს. ფურცელს ვერ ვამდობდი ფიქრს. ოცნებით ვფრინავდი შენთან, თუმცა კი ვიჯექი შინ.
ვეღარ შევიკავე თავი ფურცელზე დაიღვარა გრძნობა ოცნება მე მსხრევა ვხედავ იმედი კვლავ რჩება ჩემთან ლექსი გამოგიგზავნა ქალბატონმა ცისნამმა დიდი მადლობა ქალბატონო ცისნა ქართველ მამაკაცებს მე ამ სტრიქონებს გიწყვნით ქეშებო გაბრუებული ყრი ხართ შეშებო განაპლიების თქვენ საქმოსნები და შეკეთების ფრიადოსნები ნარკოტიკების ასე ტრფიალი და ღამღამობით ჩუმი გრიალი რამ შეგაყვარათ ოხერტიალი თქვენთვის ნაცნობი ტანში ჟრიალი გამოლეული გიჟი თვალებით შენელებული ტკბილი კადრებით მარიხუანას ბუნდოვან კვამში ცხოვრება გიწევთ სატანის ალში ლექსი გამოგიგზავნა თეა ლომიძემ გმადლობთ თეა წყალწაღებული იორს ჩავარდი ფეხი დამიცდა ამოსლავ ცადე ხელი დამიცდა ხეს მოვეჭიდე ხეც გადამიტყდა ფესს ჩავეჭიდე ფესი გამიწყდა წამიღო წყალმა წყალი ადით და თოკი მოვქაჩე თოკი გამიწყდა რა დაუშავე მე ხალხს ასეთი რომ ღმერთი ასე ცუდად გამიწყდა ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე დიდი მადლობა ბატონო ელგუჯა უსიყვარულოდ მე არ ვარგებ უსიყვარულოდ მე არ მაქვს გრძნობა რა ვქნა ვერ ვბედავ ვერ გაგიმხილე ვერ მოვიპოვე მე შენი ნდობა მე უშენობით აღარ მაქვს ძილი თვალებს დავხუჭავ და სულ შენ გხედავ მე შენ მიყვარხარ ჩემო ოცნება და მე ამის თქმას მაინც ვერ მინდა ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე დიდი მადლობა ბატონო ელგუჯა მიზანი რაკი ამ ქვეყნად მოხვედი უნდა იცხოვრო კაცურად იყოლიო მეგობრები მტრებისთვის უნდა იყო გლურად საქართველოს გამოადგე გაამწვანო თადაბარი და არც ერთი ხე არ მოჭრა შენ არ შეარცხვინო გვარი ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე დიდი მადლობა ბატონო ელგუჯა უბედურება ბუნებამაც პირი შეკრა გაგვეყარა გაგვებუტა და ქართველებს შიმშილისგან კუჭი ნაწლავს ჩაეხუდა ექიმის კარს მივადექით შიგნით შესვლა გაგვიჭირდა უფულოკაც წიხლი მოსცხეს წარეცრემლით აქვითინდა ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე დიდი მადლობა ბატონო ელგუჯა გოგო მიყვარხარ გოგო მიყვარხარ აგერ ყვავილი ნეტავ ამაზე მეტი რა გინდა ბიჭო მიყვარხარ ნამცხვარსაც გიცხობ ნამცხვრისთვის კი ვანილი მინდა არ გადამრიო მარტო ვანილი არც წიწაკა და არც მწვანილი არც ფორთოხალი არც მანდარინი აგერ აიღე გოგო ვანილი ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე დიდი მადლობა ბატონო ელგუჯა დავიწყებას მიცემული მე არავის არ უნდივარ ჩემი სიტყვა გახდა ნული გადამიდგა ყველა გზაზე როცა გამითავდა ფული რას ვიზამ რო აღარა მაქვს და ვერაფერს ვერ ვშოულობ რა დრო იყო მე რომ მთხოვდნენ ახლა კიდე მე ვთხოვულობ
ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა ბატონო ელგუჯა. გაფრთხილება გოგონებს. ღირსებას ნუ შეილახავ. გინდ კაცი არ ღირსებოდეს. შენ ნუ ეტყვი მიყვარხარო. გინდა ხელი მიგწდებოდეს. ქალს ამშვენებს ღირსება, ქალწულს ეშხი სილამაზე. კაცი კარგად გაიცანი, არ დაგიჭკნოს სილამაზე. ლექსი გამოგიგზავნა ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა ბატონო ელგუჯა.